ინტერნეტში პერიოდულად ვრცელდება ვიდეოები, სადაც სასულიერო პირები შეიძლება იგინებოდნენ, ან განიკითხავდნენ, ან სვამდნენ, ან რაიმე სხვა უმსგავსო საკეთებდნენ. რა თქმა უნდა, ცოდვას გამართლება არ აქვს. ეშმაკს და მის საქმეებს გამართლება არ აქვს. მაგრამ ჩვენც რომ არ შევცოდოთ, მოდით ერთ პატერიკს მოგიყვებით. ხალხი ჩიოდაო, რომ ეპისკოპოსი უღირსია, თავის მოვალეობას არ ასრულებს. ანგელოზი მისულა და იქ მყოფებისთვის განუცხადებია, თქვენ ისეთები ხართ, თქვენზე ეგეც მეტიაო. 13 წლის წინ მაჩუქა ღმერთმა ღვთლობა და ერთი ჯვრის წერა არ მახსოვს, რომ პატარძალი ჩაცმული მოსულიყოს. ასე მგონია ხოლმე მეძავი მოვიდა გახსნილი მკერდით, რომ ვიღაცა კლიენტი იშოვოს. ქართველები თურმე 76 მილიარდ ლარს სწირავენ ვერცხლის მოყვარების ეშმაკს კაზინოებში. აი 2024 წლის მონაცემები ასეთია. ჩვენი ცხოვრება ეს არის დაუსრულებელი კეიფი, უნდობლობა და დაუნდობლობა, აუტანლობა და გაუტანლობა, ერთმანეთის მოტყუება, მზაკრობა, მილიონობით კლიკი პორნო საიტებზე ყოველ დღე და მერე ჩვენ გვინდა ხოლმე რომ ქუჩაზე, სადაც 5-დან 85 წლამდე ასაკის ადამიანები შიშვლები დადიან, რომ ცხოვრობდნენ ანტონი დიდები, მაკარი დიდები, რომ ისააკ ასურმა კელი ააშენოს. ეს არ მოხდება. აი თქვენ რომ ბიზნესმენი იყოთ და შემოგთავაზონ, რომ მოდი, აი ავღანეთში ჩავდოთ ფული. ხო თავზარი დაგეცემოთ. ავღანელები თვითონ გამორბიან იქიდან, მე იქ რა მინდაო, ხო იტყვი? ყველა ვინც მიხვდა, რომ ცხონებას რა ენერგია ჭირდება, ვინც ეს გაითავისა, ვინც ეს დაინახა, არ არსებობს, რომ გაჩერდეს გარემოში, სადაც ადამიანები ასე ცხოვრობენ. ეს არ მოხდება. სახარება მარტო ღვთლებისთვის არ დაწერილა. აი გავიხსენოთ 9 ნეტარება. ნეტარიყვნენ გლახაკნის სულითა, ნეტარიყვნენ გლოვარენი გულითა. უფალი ამას ეუბნეოდა ცოლშვილიან ადამიანებს. შეკრებილები იყვნენო 5000 კაცი ბავშვების და ქალების გარდა. ცოლშვილიანი ხალხი იყო მისული უფალთან. იმათ ეუბნეოდა ამას. ადამიანებს სახარება წარმოუდგენიათ, როგორც ღვთლების და ბერების საქმე და თვითონ მთავარია პოლიციამ არ დაიჭიროს. ასე თაობიდან თაობამდე ადამიანებში სულიერი მდგომარეობა უფრო და უფრო უკან მიდის და აი შეიძლება რომ ავღანეთში აიწყოს დაუშვათ ტოიოტა, რამე ძვირფასი მანქანა, ბენტლი, როლს-როისი. ეს არ მოხდება. კარგი მანქანა ეს არ არის მარტო კარგი ქარხანა, ქვეყანა უნდა იყოს მოწესრიგებული. როდესაც ადამიანები უღმერთო ცხოვრობენ და ბედნიერები არიან, მათში არ შეიძლება გამოერიოს დიდი მოღვაწე და თუ ასეთი რამე მოხდა, ეს მოღვაწე დაიმალება, რომ ადამიანებს თვალში არ მოხვდეს ვერავინ შეამჩნიოს. თორმეტი მოციქულიდან ერთი იყო იუდა და 11 მოწამე. და ჩვენ რატომღაც იმ ერთ ცუდს ხედავთ ხოლმე და 11 კარგს ვერა. რატომ ხდება ასე? იმიტომ რომ ჩვენ სხვა მხარეს ვიყურებით. სხვა მხარეს ყურებაა, როდესაც ადამიანები თავის ჯვარს არ ატარებენ, არ ლოცულობენ, არ მარხულობენ, ცოდვას რო გადაეჩვიონ, ამაზე არ მუშაობენ, ბედნიერები არიან ბოროტებაში. ამიტომ ვერ ხედავენ იმათ, ვისგანაც წესით უნდა სწავლობდნენ. მამათა ცხოვრებებში არის ასეთი ადგილი. ერთი წმინდანი ეკითხება მეორეს, როგორ ვიპოვოთო დიდი მოღვაწეები.
და ის პასუხობს, ჩვენ უნდა ვიმოღვაწეოთ და მე ღმერთი დაგვანახებს სად არიან და ვინ არიან. ღმერთო გაგახაროთ.